მიმდინარე კვირა ტრადიციულად საკმაოდ დატვირთული იყო როგორც ეკონომიკური და ბიზნესი ახლებით, ასევე პოლიტიკური ამბებით. დღეს პარასკევია და ტრადიციულად საქმიან საღამოში კვირის ყველაზე მნიშვნელოვან სიახლეებს BMG-ს მთავარი რედაქტორის მოადგილესთან შოთა ტყეშელაშვილთან მიმოვიხილავთ. შოთა, საღამო მშვიდობის. გამარჯობა. მართლაც ბევრი სიახლე იყო, განსაკუთრებით ბევრი სიახლე დაგროვდა ეროვნულ ბანკთან დაკავშირებით, რომელმაც მიიღო ორი გადაწყვეტილება კონციკლურ ბუფერთან დაკავშირებით და სარეზერვო ნორმასთან დაკავშირებით. დავიწყოთ კონტრციკლური ბუფერით და პირველ რიგში მინდა გთხოვა აუხსნათ მაყურებელს, რას ნიშნავს ეს ცნება. დიახ, გასულ კვირაში ეროვნულმა ბანკმა ბანკებისთვის აი ამ ფინანსური ბუფერების შემსუბუქების შესახებ მიიღო გადაწყვეტილება და მათ შორის ყველაზე ერთ-ერთი მთავარი იყო კონტრციკლური ბუფერის ძალაში შესვლის გადავადება გახანგრძლივება 2027 წლის 15 მარტამდე. თავად ეს კონტრციკლური ბუფერი არის საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად შექმნილი გარკვეული ბუფერი, რომელიც თითოეულმა ბანკმა უნდა იქონიოს და ეროვნული ბანკის შეფასებით და საერთაშორისო რეგულირების მიდგომის შეფასებით ეს ბუფერი უნდა შეივსოს იმ პერიოდებში, როდესაც არის აღმავალი ეკონომიკური მაჩვენებლები, დაკრედიტებაც კარგად მიმდინარეობს, ანუ პერიოდი არის მზადება იმისთვის, რათა იმ შემთხვევაში თუ კი ეკონომიკური ციკლი გაუარესდა და ქვეყანას დასჭირდა საბანკო სისტემაში დამატებითი ლიკვიდობის, ანუ ახალი სახსრების გამოთავისუფლება დაკრედიტების წახალისებისთვის, ეს თანხები უნდა იყოს დარეზერვებული შედარებით კარგი ეკონომიკური პერიოდის განმავლობაში და სწორედ აი ამ რეზერვის შევსებაზე არის საუბარი, რომელშიც რამდენიმე ასეული მილიონი ლარი უნდა შესულიყო ქართული ბანკებისგან, თუმცა მისი შევსება გახანგრძლივდა. წელს მარტში განისაზღვრა, რომ ეს ბუფერი ბანკებს უნდა შეეოსოთ მომდევნო წლის 15 მარტამდე, თუმცა ახალი მიდგომით გახანგრძლივდა და 2027 წლამდე არის ის შესავსები. ასევე შემცირდა 1 წლამდე ვადით მოზიდულ უცხოურ დეპოზიტებზე მინიმალური სარეზერვო მოთხოვნა. ეს არის ის თანხა, რაც ბანკებმა აუცილებლად ეროვნული ბანკის საცავში უნდა იქონიონ, ანუ იმ თანხების გარკვეული ნაწილი, რასაც მოქალაქეები თუ ბიზნესები დეპოზიტებად დებენ, ამ თანხის გარკვეული ნაწილი ეროვნულ ბანკში ინახება მინიმალური სარეზერვო მოთხოვნის სახით. ლარში ეს არის 5%, ხოლო უცხოურ ვალუტაში აქამდე იყო 25% და დღეიდან ის იქნება 20%, რაც ასევე ბანკებს მისცემს დამატებით ფინანსურ რესურსებს იმისთვის, რომ ეს თანხები მიმართონ ახალი სასხების გაცემაზე და ამ მხრივაც დამატებითი რესურსი გაუჩნდებათ მათ და ეროვნული ბანკის განმარტებით ეს გადაწყვეტილება მიიღეს იმიტომ, რომ ამჟამად მსოფლიოში გაზრდილი არის უცხოურ ვალუტაში 3% განაკვეთები, რაც გამოწვეული არის ფედის თუ ევროპის ცენტრალური ბანკის მიერ მონეტარული პოლიტიკის გამკაცრებით და ამ ფონზე ქართულ საბანკო სისტემაში განაკვეთების თუ ამ ლიკვიდობის შენარჩუნების მიზნით ჩათვალეს საჭიროდ, რომ ეს რეზერვები შეემცირებინათ. შოთა, როგორც ვიცით, ეროვნული ბანკის საბჭომ ორი ახალი ვიცე-პრეზიდენტიც დაადასტურა და დაამტკიცა. მოდი მაყურებელს გავაცნოთ ისინი და შევახსენოთ, თუ ვინ არიან თავად ეს პიროვნები. დიახ, ეროვნულ ბანკს შეემატა ორი ახალი ვიცე-პრეზიდენტი, ასევე საგულისხმოა, რომ მიმდინარე კვირაში ოფიციალურად დატოვეს ეროვნული ბანკის სამმა ყოფილმა ვიცე-პრეზიდენტმა თანამდებობები, რადგანაც არსებობდა ორთვიანი გარდამავალი პერიოდი, რა პერიოდის გასვლის შემდეგაც პაპუნა ლეჟავას, არჩილ მესტვირიშვილს და ნიკოლოზ გაგუა შეუწყდათ უფლებამოსილების ვადა და სწორედ აი ამ ვადის გასვლიდან ორ დღეში ეროვნულ ბანკს ორი ახალი ვიცე-პრეზიდენტი შეემატა და ეს პოსტები დაიკავეს ეკატერინე გალდავამ და ეკატერინე მიქაბაძემ. ეკატერინე მიქაბაძე წლების განმავლობაში ეკონომიკის სამინისტროში საქმიანობდა, მინისტრის მოადგილის პოსტს იკავებდა, ხოლო ეკატერინე გალდავა სხვადასხვა ფინანსური მიმართულებით არაერთი წლის განმავლობაში მუშაობდა, მათ შორის საქმიანობდა ეროვნულ ბანკში ვიცე-პრეზიდენტის პოსტზე წარსულში. შოთა, კიდევ ერთი სიახლე საქსდატმა გავრცელა, ეკონომიკური ზრდა საპროგნოზო მაჩვენებელი არის 6.2%. რა დარგები იყო გადამწყვეტი მიმდინარე თვეს? დიახ, გამოქვეყნდა ეკონომიკური ზრდის 10 თვის მონაცემები, რომლის მიხედვითაც წლის პირველ 10 თვეში საქართველოს ეკონომიკა გაიზარდა 6.9%-ით, ხოლო უშუალოდ ოქტომბერში ეკონომიკური ზრდა იყო 6.2%-ით და კერძო სექტორის ბრუნვამ შეადგინა
თორმეტი მთელი ორი მილიარდი ლარი და ეს წინა წელთან შედარებით გაზრდილი არის 6%-ით. Რაც შეეხება სექტორებს, თითქმის ყველა სექტორში ფიქსირდება ზრდა, გარდა ვაჭრობისა, ასევე უძრავი ქონების სექტორისა და ლოჯისტიკისა. Თუმცა დანარჩენ სექტორებში საკმაოდ კარგი მაჩვენებლები არის ეკონომიკური ზრდის. Მადლობა შოთა, კვლავაც ტრადიციულად ძალიან საინტერესო კვირა გამოგვიყენა.